კონკურსანტების უმეტესობა ლოდინით დაიღალა. თუმცა 4 წლის თორნიკე თეზელაშვილი ძალიან ენერგიულიც არის და საკმაოდ ხმაურიანიც. მე ვარ თორნიკე თეზელაშვილი რუსთავიდან. მამიკომ მასწავლა მოტორზე კატაობა. აჰა, დაგიჭერო, ნუ გეშინიაო. ერთხელ ორჯერ ვერ გავატარე. ხო და მერე ვისწავლე. შავიც მყავს, ყვითელიც. ახალსაც ვიყიდი, ყველას ვიყიდი. ეს შავი ხოა, ეს ხო ამათ ცეცხლი აქვს. მწვანეს არა აქვს, მწვანე მწვანეა, შავი შავია, შავს პატრიოშკა აქვს და 7 წლიდან არ დაჯდეო მოტორზეო, იქ წერია შავზე. ნამდვილია, ხო? დიკა, სათამაშო მეგონა და ეს ნამდვილია. იმისათვის რომ უფრო სრულყოფილი და კარგი ნომერი გვაჩვენოთ და მეტი სივრცე ქონდეს სამოძრაო და უფრო კარგად დავინახოთ ყველაფერი, ჩვენ გვაქვს ერთი სპეციალური ადგილი, სადაც ჩვენც და ჟიურის წევრებიც გადავინაცვლებთ და სრულყოფილად შევძლებთ ამ ნომრის ნახვას. გადავინაცვლოთ რუსთავში. ეხლა უკვე ეს მოედანი სულ შენია, ხო იცი? აბა მიდი, გელოდება რუსთავის ავტოდრომი. გამარჯობა. აქეთ ჩემო სიხარულო, აქეთ გამოიხედე. მე ვარ თორნიკე თეზელაშვილი. აი და აქეთ, აქეთ. ვაიმე შენ გენაცვალე. აქეთ ვართ. მოიცა დაგინახო? გამარჯობა. გამარჯობა, რა მე ვარ თორნიკე თეზელაშვილი. მე ახლა გაჩვენებთ მოტო ფრისტაილს. ვაუ, რამდენი წლის ხარ თორნიკე? ოთხი. ოთხი? აბა მიდი დაიწყე. კასკა რო უფრო დიდი არის ვიდრე თვითონ. ოჩახ, მიდი, აბა. პატარა ფრისტაილერი გვყავს. ვაიმე, ვაიმე მიშული. ვაიმე, ვაიმე. გარკვეულია. რა უნდა ვქნა? ვაიმე. საყვარელია. დამთავრდა. დამთავრდა, ა? აქეთ ხარ. გამარჯობა. გამარჯობა კიდევ ერთხელ. გამარჯობა. გაგიმარჯოს. აი, ხელახლა დაიბადა. მოტო ატარა და დაიბადა. გამარჯობა. სხვა რეალობიდან დაბრუნდა და თავიდან მოგვესალმა. შენ ხარ საოცრად საყვარელი, ნიჭიერი, გაბედული ვაჟკაცი, რისკის მოყვარული, საოცარი ბავშვი ხარ. ვგიჟდები შენზე. ბრავო! ვინ გასწავლა ეს? მამიკო. ბრავო მამიკოს! ბრავო მამიკოს, რომ დედიკო დაითანხმა რომ ეს ასწავლის. მა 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 მა. მამა, მამა ბრავო! თქვენ ხართ. თორნიკე და მამა. მე პირადად არასოდეს არ მინახავს 4 წლის ბავშვი ბაიკზე და მით უმეტეს ასე ორგანულად შეზრდილია თავის მოტოციკლთან და აი პრაქტიკულად ყველაფერს აკეთებს რაც უნდა. ეგეთიც არ მინახავს. ამიტომ მგონია რომ რა თქმა უნდა თქვენ მეორე ტურში უნდა გნახოთ და მე აუცილებლად გეუბნებით კის. მეც აუცილებლად გეუბნებით კის, იმიტომ რომ ეს არის საოცარი ბავშვი და დარწმუნებული ვარ, რომ ის აუცილებლად გახდება მსოფლიო დონის ბაიკერი. უკვე გამხდარია, უკვე გამხდარია. ნიჭთან და ვირტუოზულობასთან ერთად ქარიზმატულიც არის და ვარსკვლავი არის. აუცილებლად კი. კი. ბრავო! მადლობა! დიდი მადლობა! დიდი მადლობა! ჩემ ოჯახ თორნიკე. აი როგორი სათამაშოები უნდა ქონდეთ ბავშვებს. თანამედროვე ბავშვებს. ძალიან მაგარ თორნიკეს ძალიან მაგარი ოთხი კი. შენ გენაცვალე ბიჭო, რა საყვარელი ხარ? შენ? მაგარი ხარ, რა მაგარი ხარ. ძალიან ქარიზმატული ბავშვი. მაგარი ბავშვია. აბა, დაგემშვიდობებით და გელოდებით შემდეგ ტურში ძალიან მაგარი ნომერი გვაჩვენ და კიდევ უფრო მაგარი ნომერს ველოდებით. გამარჯობა. გამარჯობა. გამარჯობა.